Aber asak etebs es bavsh. Ata se chkubeba? Ara, ata dasajams. Hm? Titsadebs. Dasajam. Nagito echkubeba. Ekha tken gainteresebt es chkubi saidan modis. Es upro sheileba shoblebistvis are. Rasats ekha vit. Ha? Ara, kemo gatekha tu რაღაცა დააშავა აშკარ ნახეთ ახლა კარგად ხარისკი არ უარ გამფოტოს მაგრამ კატა როგორი თვალებით უყურებს საწყალი თვალებით ხედავთ ეს ბიჭი კიდე ახლა მოიცადეს ხო ფოტო უნდა გაჩვენოთ აქ რა ხდება აბა ეს ხდება უბრალოდ თავის მდივანს უბრალოდ ეჭკუება ნუ თავის ქვემ დგომს, არა? კარგი. ეგ ყველაფერი ჯაჭვია ბავშვებო. აი მაგალითად, ეხლა ნახეთ ესეთი რამე. აი ესენი რომ დავაწყო აქ ორივე. აი სად დავაწყო რომ კარგად გამოჩნდეს. აი აქ რომ დავაწყო ორივე. ამას რომ მე ხელი არ ვახლო. აი ამ მარკერს ხელი რომ არ ვახლო და მარტო ეს პულტი მივწიო წინ. მარკერი ხომ მიიწევა? ესე იგი რაღაცა აქვს არა ერთმანეთთან კავშირი და აი ახაც ნახე რა ხდება. ახლა კიდე შემდეგი ფოტო უნდა გაჩვენო. აი. ნახე. აქ კაცი, ეს რომელი კაცია, იცი? აი უფროსი რო ეჩქობებოდა, ის კაცია. იქ რო აწურული იდგა, აქ ახლა თავის ცოს უყურებს. ეხლა ნახე, კიდე მივალთ იქამდე. აი აქ რა ხდება, აბა. ეს ხოლმე და ბავშვი ეცხობა კარტას. ხო ხედავთ რა ხდება? ანუ პროგრამა. თქვენ კი არა, ჩვენ მშობლები ხო ხედავთ რა ხდება? ხო და აი ნახე, როგორც ეს ბავშვი უყურებს დედას საწყალი თვალებით. მერე კატა ეგრე უყურებს ამას. როგორც დედა ეჩუბება ამ ბავშვს, ბავშვიც ესე ეჩუბება იმ კატას. ეხლა მაგალითად შეიძლება კატა არ იყოს, მაგრამ აი ოჯახში ხო აი რამდენიმე დედმამიშვილი რო. დედა ან мама თუ ეჩუბება, როგორც ეჩუბება უფროს თუ არს თუ გოგონას, ისიც ისევე ეჩუბება თავისზე უმცროს. ესეა? ხო ეგრე. ამიტომ ბავშვებში ერთი მეორეს რო არ ეჩუბოს, შობელმა რა უნდა ქნას? თვითონაც არ უნდა ეჩუბოს, ხო მართალ? ხო და ის უფროსი. ესე იგი, იმას სულაც რო შვილები არ ყავდეს. ნახეთ კიდე რა ხდება. არა, იმის ბრალი ბოლომდე არ არის, მაგრამ მასაც შეუძლია კეთილი მონაწილეობა მიიღოს ბავშვების აღზრდაში. თვითონ თუ თავაზიანად და მშვიდად მოექცევა ნებისმიერ ადამიანს, ეს მრისხანება მათ ოჯახებში აღარ წამა. მაგრამ ახლა რო თქვათ რომ ყველაფერი იმ კაცის ბრალია, ეგრე არ არის. არამედ ყველამ თავის ადგილზე უნდა იცოდეს თავის შეკავება. აი საბოლოო